გადაცემის სპონსორია Village 11. ბუნებრივი ინგრედიენტებით შექმნილი ინოვაციური მსუბუქი ფორმულა შენიკანისთვის. Village 11. კორეული ხარისხი PSP-ში. გამარჯობა მოგესალმებათ, ვანო შოუ პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს განსხვავებული შეიძლება ითქვას ისტორიული გადაცემა, რადგან ხვალ ნამდვილად დიდი დღეა. ხვალ არის 4 ოქტომბერი, ქართული ოცნების ადგილობრივი არჩევნების დღე და ასევე ხალხის მიერ ხელისუფლების მშვიდობიანი დამხობის დღე. დღევანდელი დღე 3 ოქტომბერი მთავრობამ გამოაცხადა უქმე დღედ და ხალხი ხვალ 4 ოქტომბერს აპირებს რომ მთავრობა უქმეც გამოაცხადოს. ესეთი ესე ამბობენ. ერთი სიტყვით დღეს და ხვალ არის უქმეები ძვირფასო ტელემაყურებელს. სალამ კონკრეტულად 4 ოქტომბერზე გადავალ, მინდა გადაცემა დავიწყო ისევ ტრადიციული სოლიდარობით, სოლიდარობას უცხადებით ჩვენი გუნდის წევრ ონისე ცხადაძის და მასთან ერთად ყველა სინდისის პატიმარს. სხვათა შორის ამ კვირაში კიდევ 2 ადამიანი დაიჭირა ოცნება, მატება გვაქვს. ზვიად კუპრავა და გელა ხასაიან. სოლიდარობა მათ და ყველას გისურვებთ მალე გათავისუფლებას და გამარჯვებას. გავაგრძელებ დაკავებების თემას, ძალიან ბევრ თემაზე გვექნება საუბარი, მაგრამ რადგან დაკავებები დავიწყეთ, გავაგრძელოთ დაკავებით. ოცნების სასამართლომ უპრეცედენტო ფაქტი დაუშვა. დაუსწრებლად პატიმრობა მიუსაჯა გიორგი ბაჩიაშვილის მშობლებსაც. რაღაცა ლოგიკა ხომ უნდა იყოს, რის გამო იჭერენ არ ვიცი, არ არის გამორიცხული, ბრალდებაში ჩაუწერონ დაპატიმრებული ხართ, იმიტომ რომ გააჩინეთ და მით უმეტეს მერე გაზარდეთ ადამიანი, რომელიც მომავალში ბიძინა ივანიშვილის დაუპირისპირდებოდაო. შეიძლება ეს ეწეროს ბრალში. გიორგი ბაჩიაშვილი ჯერ გააკულაკეს, ახლა მშობლების დაჭერაც უნდათ, ერთი დახვრეტა და გადასახლება არა აქვთ შემოღებული, თორემ 37 წლისგან ვერაფრით განვასხვავებთ ამ პერიოდს ძვირფასო მეგობრებო. ამასაც შემოიღებენ ალბათ, მაგრამ მაინც მე მგონია რომ არ შემოიღებენ, რადგან თვითონ კოცებს არ აწყობთ. ადრეთო გვიან მათ წინააღმდეგ იმოქმედებს და არაფერში არ სჭირდებათ ახლა დახვრეტის კანონი და დახვრეტის მუხლი. არ და გახსოვთ როგორ გვიმტკიცებდნენ ქართული ოცნების წევრები, როდესაც მათ ეხებოდათ თემა, რომ დედა და მამა და ძმა ესენი ოჯახის წევრები არ არიანო და როცა იმ ღვთისმიერ კაცს მოუნდა, დედა და მამა მთლად თანამზრახველები ყოფილან. რა განსხვავება ახლა პავლიკ მოროზოვსა და ამათ შორის? უარყოფ დედას, დავიჭერ მამას, თუ კი რეჟიმი მე მომთხოვს ამას. აი ესეთი სიტუაცია გვაქვს. პროკურატურა და სასამართლო გიორგი ბაჩიაშვილის საქმეს თამადის პრინციპით მიყვება. ჯერ თვითონ გიორგის მიუსაჯეს, ახლა მშობლებს, მერე დედმამიშვილებს მიუსჯიან, წასულებსაც მიუსჯიან და ბოლოს ვინც გაიარა, გამოიარდა ბაჩიაშვილის კაითვალით შეხედა, ყველას ერთად მიუსჯიან და იჭერენ. ქართული ოცნება საკუთარი რიგებიდანაც აგრძელებს ყოფილი ჩინოვნიკებისა და მათთან დაკავშირებული პირების დაპატიმრებას. ამჯერად პროკურატურა მიადგა ერთ-ერთ კომპანიას, რომელმაც ტენდერებიდან მილიონობით ლარი მიიღო, რომ საბავშვო ბაღები აეშენებია. 30 საბავშვო ბაღი, მაგრამ არც საბავშვო ბაღი ჩანს და არც მილიონები. რამდენიმე ადგილას ჭაობიც კი დახვდა ჟურნალისტებს ბაყაყებით დასახლებული. ესე იგი, ჩვენ მომავალს გვართმევი და ბავშვებს კიდე ბავშვობას. და ვინ იყო ამ კომპანიის 50%-იანი წილის მფლობელი? ძვირფასო მეგობრო, ჩვენი უდაბნოს არწივის ირაკლი ზარქუას სიძე. მე გადაუფორმებია თუნდაც არაუფერი კავშირი არ გვაქვს ჩვენო. აბა გაიხსენე როგორ მოიხსენიებდი ხოლმე ყოფილი ოცნების ყოფილ წევრებს, ჰა? ირა, დაგაჯდა შენს გაგდებულების ბუზი. ასია რა ვქნათ, ესია ცხოვრება, როგორი დაუნდობელი ყოფილა მართლა ეს ცხოვრება. ზარქუას კისერსაც მიუახლოვდა სუსის მახვილი. რაო იკა? რა ხდება გამაგებიდე? გამოდი ერთი და დატუქსე ყველა, ვინც აი ამ მზაკრულ გეგმას ამუშავებს შენს წინააღმდეგ. გამოდი და თქვი,
ჰეი შენ ივანიშვილო შემხრცოვანო ფსიქიკურად არაჯანსაღ მოხუცო ხომ არ გინდა შენც გაგიყენო ღარიბაშვილის გზას რაღაც ეგეთი თქვი ირაკლი რაღაც ეგეთი მაკრონი და შოლცი თუ აყუდე კედელზე ეს ერთი ბიძინა ვის დაკარგვი ერთი რა მიდი ერთი შენებურად გამოლანძღე როგორც იცი ხოლმე რა ის აი თან ხელს რო აბრახუნებ ხოლმე იმ ტრიბუნასთან ჰა მიდი რას ელოდები ირაკლი რა გაბრკოლებს მითხარი რა გაბრკოლებს რა ხდება ირაკლი ჰა სად გაქრეს შენი შემართება რატომ პატარავდები ირაკლი ეს თასავით კაცი იყავი და ახლა რაღაცა ნელ-ნელა პატარავდები ირაკლი რა მოხდა ღმერთო ჩემო პატარა მინდვრის თაგვით დაპატარავდი ირა საერთოდ ქრები და ირაკლი და რომ არ დაგვავიწყე წვიმათ მაინც გადაიქეცი და ისე მოდი კაპ ციდან გამოვიქეცი რაღაც ეგეთი ირაკლი ნუ ქრები რაღაცა გამოდი და დასჭექე შენებურად ირაკლი ესე იგი როგორ უნდა მიხვდე რომ ცუდად გაქვს საქმე აი კალაძეს რომ დაურეკავ და არ გიპასუხა ერთი გაფიქრება უნდა გაიფიქრო რომ რაღაცა ვერ არის კარგად ხოლო თუ გიპასუხა და გკითხა რომელი ხარო ესე იგი შენი ტელეფონის ნომერი უკვე წაშლილი აქვს და მართლა ვერ აგავს კარგად საქმე კახი მასე იცის ღარიბაშვილზეც ასე თქვა აღარც კი მახსოვს ბოლოს როდის ვნახეო ამიტომ პერიოდულად სულ ურეკე და როცა არ გიპასუხებს ან გიპასუხა და გითხრა რომ აი რომელი ხარო ჰეი მისტერ ტრამპ როგორ იძახდი ხოლმე გადავიდეთ შემდეგ თემაზე მინდა ოცნების საერთაშორისო წარმატების შესახებ გამცნოთ ახალ მწვერვალებს იპყრობს ოცნების პრეზიდენტი მიხეილ ყაველაშვილი მოდით ნახოთ რა თქვა მან გაეროში ვიზიტის შემდეგ ტრამპი დამპირდა რომ დამიკავშირდება ეს როგორი განცხადება იყო იცით აი გასაუბრებაზე რომ მოდის ადამიანი და იცი რომ სამსახურში არა იყვან და დროზე რომ მოიცილო და მარტივად რეუნები დაგირეკავთო აი ესეთი და ისიც რომ იმედიანად მიდის იცის რომ დაურეკავ აი ასე იმედიანად ჩამოვიდა ყაველაშვილი საქართველოში ამერიკიდან აშკარაა რომ არავინ დაურეკავს მაგრამ ტელეფონთან მაინც ახლოს არის ყაველაშვილის გამოსვლას მოჰყვა კრიტიკა და ოცნების წევრებმა ყაველაშვილი დაიცვეს მაგრამ სალამ გაჩვენებთ ვინ როგორ დაიცვა ყაველაშვილი მანამდე მოგაგვით ერთ ძალიან საინტერესო ინფორმაციას არსებობს ასეთი ტერმინი კუნთის მეხსიერება ნუ მედიცინაში და ფიზიოლოგიაში აღნიშნავს ფენომენს როდესაც განმეორებითი აქტივობის შედეგად კუნთები და ნერვული სისტემა იხსომებენ გარკვეულ მოძრაობებს რაც საშუალებას აძლევს ადამიანს შეასრულოს ეს მოძრაობები უფრო ავტომატურად ნაკლები ცნობიერი ძალისხმევით და ეს ყველაფერი ნერვული სისტემის თვისებაა ძვირფასო მეგობრებო მოდით ნახოთ როგორ დღეშია ქართული ოცნების ლიდერთა ნერვული სისტემები და მათი კუნთის მეხსიერება ნახოთ ყაველაშვილზე ლაპარაკობენ მიხეილ სააკაშვილი არის არჩეული საქართველოს პრეზიდენტი ის არის მიხეილ სააკაშვილმა ისაუბრა ყველა ეროვნულ საკითხს ამ ქვეყნის შვილი ხართ თქვენი პრეზიდენტი არის თუ არა მიხეილ სააკაშვილი ძირფასო მეგობრებო აშკარაა რომ ოცნების წევრების კუნთის მეხსიერება ცუდი რაღაცისკენ მიგვანიშნებს ძალიან ცუდი რაღაცისკენ არ ვიცი ყველამ სააკაშვილი ახსენა ყაველაშვილის ნაცვლად ნეტავენის ყივილია ეს თუ უბრალოდ გაუაზრებელი წამოწდენა ეგ ზუსტად მე არ ვიცი მაგრამ ბიზნესთვის რომ სისხლის სამართლის დანაშაულია ეგ ნამდვილად ვიცი ამიტომ სამივე დაელოდეთ ბრალს როდის აგიყენებთ ეს ღვთისმიერი კაცი ნუ ჯერ უცნობია მაგრამ ჯობია რომ რიგის ნომერი აიღოთ უკვე იმიტომ რიგის ნომერი აუცილებელია თვითონ მიხეილ ყაველაშვილი კი იქნება ისე დაწყენი მაგრამ ნუ ეგ არაფერი ყაվել დიდი ამბავი ხა კობახიძეს და პაპუაშვილს თუ სააკაშვილში აერია არ არის ეგ პრობლემა აი ბიძინას რომ აერევი სააკაშვილში მერე გაქვს საგანგაშოთ საქმე ყაվել მართლა უღოთ ქართულ ოცნებას დღეს ყველაზე მეტად რაც ანერვიულებს ეს არის ხალხის პროტესტი ნუ განსაკუთრებულად ახალგაზრდების პროტესტი ნუ ეს ანერვიულებს რადგან ახალგაზრდები არ იღლებიან და ნუ ბოლომდე აგრძელებენ ბრძოლას. ნუ ეს ნერვიულობა ოცნების პროპაგანდისტ ფილოსოფოს ზაზა შათილიშვილის კომენტარებშიც კარგად ჩანს. მოდით ნახოთ რა თქვა მან ერთ-ერთ ჩართვისას.
ახალგაზრდების ნაწილი, რომელიც არის ზედმეტი, უნდა წავიდეს ემიგრაციაში. ანუ ჩვენი განვითარებული გონება გახსნილი თაობა უნდა წავიდეს ამ ქვეყნიდან და ეს დოქსოპულო უნდა დარჩეს აქ და გააგრძელოს ქვეყნის ლპობაში მონაწილეობის მიღება. იმიტომ რომ ამ თავის პროპაგანდით ამ ახალგაზრდებს ვერ ერევა და უნდა რომ გაუშვას და დაიტოვოს მხოლოდ ბრტყელტვინიანი მასა, რომელსაც რასაც უნდა იმას აჭმევს და როცა უნდა და რამდენსაც უნდა. ხვდებით? მოკლედ, ვისაც გონიათ, რომ შათილიშვილი მართალია და ახალგაზრდა თაობა ამ ქვეყნიდან უნდა წავიდეს, მოშორდეს და გადაიკარგოს, წყნარად გააგრძელეთ ცხოვრება და ვინც სხვანაირად ფიქრობთ, შეგახსენებთ ხვალ 4 ოქტომბერია. 4 ოქტომბერი. რა კარგი დღეა 4 ოქტომბერი, მშვენიერი დღეა. მე არაფრისკენ არ მოგიწოდეთ, ხვალ 4 ოქტომბერია. უბრალოდ დასვენების დღეა. მეტი არაფერსკენ არ მივანიშნებ ჩვენს მოსახლეობას. პარტიების წინასაარჩევნო კამპანიას მინდა შევეხო, რამდენიმე თემით. ლელოს მერობის კანდიდატმა ბრიფინგი ჩაატარა, თქვა, რომ ოცნების მხრიდან არის ზეწოლა და მოსყიდვა მათ კანდიდატებზე. ნუ ამ განცხადებას გამოეხმაურა ოცნების 2 დეპუტატი. მოდით ვნახოთ რა კომენტარი გააკეთეს ორივე ერთად. მონაცვლეობით ვნახოთ. ძალიან კარგი გამონათქვამია, პატარძალ ეზო ვერ დაგავა, მრუდეაო. ეს მაგონებს ერთ-ერთ ფრაზას, რომ პატარძალმა ეზო ვერ დაგავა, ეზო მრუდეაო თუ რაღაცა. აი ეს ანდაზა ორივეს ერთბაშად რანაირად შეიძლება მოუვიდეს, ესეთ ნაკლებად ცნობილი ანდაზა რანაირად შეიძლება მოუვიდეს ერთბაშად ორივე ადამიანს და ერთბაშად თქვას. წარმოგიდგენიათ, ესე იგი, ძვირფასო მეგობრებო, არსებობს ვიღაცა ტიპი, რომელიც აი ამ ქოცების ჩატში ჩააგდებს რაღაცა მესიჯს, თუნდაც აი ამ ანდაზას, რომელიც ყველამ უნდა თქვას ბრიფინგზე, ანუ ვალდებულებაა რა. აი ისე აქვთ გამჯდარი ეს მონური ფსიქოლოგია, რომ ავტომატურად ლაპარაკობენ იმას, რასაც ამ ჩატში ჩაყრიან და ჩაუგდებენ. აი მაგალითად, ამ ვიღაცა ტიპმა, რომელიც ამათ message box-ს წერს ხო და უყრის ამ ჩატებში, რომ შეეშალოს ერთ ჩვენიერ დღეს და message box-ის ნაცვლად ჩატში ჩააგდოს კომბლეს ზღაპარი. თელი ოცნება დაეწყობა და მოყვებიან ამ კომბლეს ზღაპარს. იყო და არა, იყო რა, იყო ერთი კომბლეს ყავდა 2 ცხვარი, არავინ არ იკითხავს, რატომ ჩააგდეს. ესე იგი ჩათვლიან, ანუ თუ ჩააგდეს, ესე იგი საჭიროა და მაგიტო ჩააგდეს. და მორჩა. და ეს ზღაპარი უნდა ვთქვათ ყველამ და გამოვლე და იტყვიან. აი ხა შეიძლება შემთხვევით ვიღაცა აი მე ერთ კაცს რო აი პორნოგრაფია რო შემთხვევით შეცდომით რომ ჩაუვარდეს აი message box-ში გამოა ეს მაჭარაშვილი და იყვი აი იტყვის რა იმიტომ რომ ჩააგდეს ესე იგი ამის რაღაცა ეს არის უნდა თქვას ანუ კითხვას არ სვამს არავინ რატო ჩააგდეს რატო ეს რა თუ თქვას ესე ვალდებულება ესე არის დალაგებული არჩევნების წინ ვიდეო ზარით ჩაგვერთო გახარია გერმანიისთვის პარტიის ლიდერი გიორგი გახარია. ნუ ესე ქვია ახლა გახარია გერმანიისთვის. რომელსაც ასე დაგვარიგა ჭკუა. მოდით ნახოთ მისი მორიგი დარიგება. დღეს საზოგადოების დაკვეთაა ცვლილებები, მაგრამ მშვიდობიანი და ევოლუციური და არა რევოლუციური. არა რა, აშკარად მოუხდა გახარიას გერმანია. განსხვავებულ იდეებს გვთავაზობს. მშვიდობიანი ცვლილებები ვერ შევძელით, ახლა გვთავაზობს ევოლუციურ ცვლილებებს. რა არის ზუსტად ვერ ხვდები, მაგრამ საინტერესოდ ჟღერს ევოლუციური ცვლილებები. აი როგორი ჰაეროვანია, წარმოგიდგენიათ? ამანას თუ ვერ გაამართლა, მერე ვცადოთ მაღალ ტექნოლოგიური ცვლილებები. მე რამე კრეატიული ცვლილებები. ერთ სიტყვით ამ ცვლილებებს რომელიმე უცნაური სიტყვაც რომ მიუსადაგოთ, რომ თუ მოუხდა, ყველა ვცადოთ. მართალია ხელისუფლებაში სულ ოცნება იქნება, ну ჩვენ ტერმინებს შევცვლით, როცა გვინდა, ძვირფასო მეგობრებო. ტერმინების ცვლილება პრობლემა არ არის. ცვალოთ, როცა გვინდა. მინდა გაგაცნოთ სასიხარულო ინფორმაცია, განსაკუთრებით პენსიონერებს გაუხარდებათ, პენსია იზრდება 20 ლარით, ძვირფასო მეგობრებო. რა რევოლუცია აგიტყნათ და რა მშვიდობიანი დამხობა. 20 ლარით. გინდა ჩვენს პენსიონერებს სერიოზული ფული გამოაცალოთ ჯიბიდან?
ისიც რამდენით ზრდის ქართული ოცნება პენსიას. აბა გაიაზრეთ 20 ლარით. ეს კიდე არ ჟღერს. უკეთ რომ წარმოიდგინოთ საქართველოში პენსია იზრდება 10 ხინკლით. ზოგან 9 ხინკლით, ზოგანად გააჩნია რესტორანს. ან უფრო უკეთ აგიხსნით პენსია იზრდება 2 პაჭკა კარაქით. ან ისიც ფასდაკლება თუ მოუწია იმ დღეებში ისა. რავი, რა ვიცი, ასეთი გამაბრუებელი ინფორმაციის შემდეგ ვიღა გამოვა რუსთაველზე ხვალ 4-ში კაცო დასვენების დღე ყოფილა და გადის ხალხი და ახლა ნახევარი ხალხი შეატრიალეს უკან სახლიდან გამოსულა. არც კი ვიცი რა თქვა პენსიის ზრდაზე, პროდუქტები და წამლები ისეა გაძვირებული, რომ გინდ ქონი ეგოცილარი და გინდა არა. ერთადერთი ბანკომატი ფულის გამოტანისას ერთი მეც გააკეთებს მეტი და ეგ არის რა. ხო აი ერთი ეგ არის და დამთავრდა. ქართული ოცნება ძალიან ანერვიულებულია ხვალინდელი აქციით, ყველანაირად ცდილობენ შიში დანერგონ ხალხში. ამ მიზნით აქციაზე ცოტა ხნით ადრე მდინარაძე გამოაგორა პროპაგანდისტულმა არხმა, რომ იცოდეს ხალხმა როგორი მკაცრი და დაუნდობელი იქნება სახელმწიფო. ხვალ ისეთი ენერგეტიკა მოდიოდა მამუკასგან, აი ტანში მცრიდა ძვირფასო მეგობრებო. ერთ მომენტში შიშმა რომ ამიტანა, ხო კარგახანს ვერ დავწყნარდი, აი ახლაც ხელები მიკანკალებს. აი შეხედე ისეთი შეშინებული ვიყავ. ეს დღე ისეთი მე გამახსენდებოდა ხოლმე ელისაშვილმა რომ აფეთა და მე ვწყნარდები. მოვეშვები ხოლმე ისევ გადამივლის, რომ აი თლათ ისეც არ არის ახლა და ხო. ნახოთ რა განცხადება გააკეთა მამუკამ ლევან ხაბეიშვილის განცხადების საწინააღმდეგო. ხაბეიშვილი გახსოვთ ალბათ $200,000 შეჰპირდა ყველა იმ სპეცრაზმეს, რომელიც ხალხის წინააღმდეგ ძალას არ გამოიყენებდა. ნახოთ მამუკას პასუხი. ღირსებას ფულით ვერ იყიდი. ღირსებას ფულით ვერ იყიდი. აი ახლაც დამბურცკლა რა ეს ტანში გამიარა, გამაჟორჟოლა. ღირსებას ფულით ვერ იყიდიო, ამბობს ადამიანი, რომლის თითეული გუნდის წევრი ყავს იმ ღვთისნიერ კაცს სულიან, ხორციან, სინდისიან, მომავლიანად ნაყიდი და რეესტრში გაფორმებული ძვირფასო მეგობრებო. ხვალინდელ დღესთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, ძალოვნებიდან გეგმამ გამოჟონა, სქემები და ნახაზები გავრცელდა ვინსად დგება, გედედე დგება ჩიტაძის ასასვლელშიო, შსს დგება ჭიშკართანო, საზღვრის დაცვის დეპარტამენტიო, ეზოშიო, მოკლედ მე არ ვიცი თქვენი სქემები და ნახაზები. $200,000 დადეკით აქეთ, პარლამენტის პირდაპირ არწივთან. რო გაგარჩიოს, რო დანარჩენები სად გინდათ და როგორი იქნება და დანარჩენები ხო როგორც გინდა სადაც დადეკით, მაგრამ ისინი იქით დადეკით, რომ შესამჩნევად ვიცოდეთ სად როგორ არანაირად. ესე იგი ხვალ 4 ოქტომბერს 8 საათზე ორი ამბავი გვაქვს. ოცნება აცხადებს არჩევნებში გამარჯვებას და ქუჩიდან აცხადებენ ხელისუფლების მშვიდობიანად დამხობას. ეს იქნება ის ერთადერთი დღე, როცა მთელი საქართველო იქნება გახარებული ძვირფასო მეგობრებო. ოცნება არჩევნებში გამარჯვებით და ხალხი ამათი მშვიდობიანი დამხობით. მეტად უცნაური დღე გველოდება ხვალ. დასვენების დღეა, მშვიდობიანი დასვენების დღე. არსებობენ ადამიანები, რომლებიც მოგვიწოდებენ, რომ არჩევნებზეც მიდით და აქციაზეცო. მოდით რა ვქნათ, იცით, არჩევნებზეც მივიდეთ, აქციაზეც, მერე სამთავრობო საზეიმო კონცერტზეც მივიდეთ, მერე არჩევნების გაყალბების გამო მოწყობილ მიტინგზეც მივიდეთ, კახის მხარდაჭერ აქციაზეც მივიდეთ, იმათფარა დაგვიშავეს და ასე ვიცხოვროთ კბილად და ბედნიერად უსასრულობამდე. მოვედოთ რა ყველაფერს რა ერთი სიტყვით. მოდით ნახოთ რა მოგვიწოდა ხვალინდელ დღის ერთ-ერთმა ორგანიზატორმა ლევან ხაბეიშვილმა ციხიდან არის ეს გზავნილი, რომელიც ადვოკატმა გამოიტანა. ლევან ხაბეიშვილი ხალხს მოუწოდებს და სთხოვს, რომ პულტებიდან ამოიღონ ელემენტები და ყველამ გათიშოს ტელევიზორი და ყველა გავიდეს 4 ოქტომბერს რუსთაველზე. არავინ დარჩეს სახლში, არავინ დარჩეს ტელევიზორთან. კარგი, ხო, შეიძლება გამორთეთ ყველაფერი, გახვედი აქციაზე და აქციიდან ცოტა ადრე წახვიდე. შეიძლება. გამორთული გაქვს ყველაფერი.
და არ იცი რა ხდება. ხო გითხრა ლევანი, რომ გამორთეთ ყველაფერი. გამორთეთ ყველაფერი, ტელევიზორის გამორთული, მობილურების გამორთული გაქვს, სოციქსელების ამოშული და ამოვედი ცოტა ადრე აქციიდან და არ ვიცით რა მოხდა. გასწავლოთ როგორ უნდა მიხვდეთ რამე თუ შეიცვალა ქვეყანაში. მობილურის ხმას აუწიეთ და ასე დატოვეთ ჩართული. დილით თუ მობილური გირეკავთ და დახედეთ, ხო და აი ამ 13 წლის მანძილზე რომ არ შეგხმიანებია, სადმე თუ დაგინახავდა და თვალს გარიდებდა, დაბადების დღეზე არ გეპატიჟებოდა, აი ეგ ნაზარი თუ გირეკავს და გეკითხება როგორ ახლა რა შეშება სად დაიკარგე, ესე იგი მოსახდენი მოხდა თვითფასო მეგობრებო. მოკლედ მეგობრებო, მონოლოგის ბოლოს მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, ხვალ 4 ოქტომბერია, ამბობენ რომ ოცნების ერთი დღეღა დარჩა ხელისუფლებაში ყოფნისო, ხო და შეიძლება ეს ამბავი ბევრს არ სჯეროდეს და თუ არ გჯერათ, ხვალ 4 საათზე გადით რუსთაველზე, რომ თქვენი თვალით ნახოთ. მეც არ მჯერა და სპეციალურად გავდივარ, რომ დავინახო ერთი, რანაირად ხდება ეს ყველაფერი. და თქვენს თუ არ გჯერათ, გადით და თქვენი თვალით დაინახეთ, კაცო რა. ვის ელოდებით? იქ ადგილზე ნახეთ. რა მოხდა? იმეც ინტერესი მკლავს და მაგიტო გავდივარ. ეს იყო ჩემი მონოლოგი და იმედი მაქვს, რომ ჩემს შოუს 4 ოქტომბრის შემდეგ კვლავ გააფორმებს ბენდი თავნალეკვეშის ხელმძღვანელობით და კვლავ იქნება გადაცემა ვანო შოუც რავისი და თავისი რავი ყველაფრით. დიდი მადლობა. თვითფასო ტელემაყურებლები, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია პარტია ნაციონალური მოძრაობის წევრი ბატონი ირაკლი ნადირაძე. ახლა მინდა შეგახსენოთ ჩვენი პარტნიორების შესახებ. გადაცემის პარტნიორია კომპანია PSP-ს ძირითადი ორიენტირი მომხმარებელზე და მის ინტერესებზე ზრუნვა. PSP ჩვენი ოჯახის აფთიაქი. გადაცემის პარტნიორია მეღვინეობა პირველი, პრემიუმ ხარისხის ღვინო თქვენს სუფრაზე. გადაცემის პარტნიორია Voice-G ავტომობილსახურის და სარეკლამო რგოლების პროფესიონალური გახმოვანება. მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ ჩვენმა შემოქმედებდა ჯგუფმა შევქმნით ახალი გასართობი არხი, ჩვენი არხი, რომელიც მარტივად შეგიძლიათ იპოვოთ თქვენ სატელევიზიო პულტებზე, ვისაც მაგთი გაქვთ ნომერი 45, სილკნეტი ნომერი 345, ახალი ქსელები 345 და მარტივი ნომერი 45. აქვე შეგახსენეთ, თუ ჩვენი გადაცემების ნახვა შეგიძლიათ ჩვენს YouTube არხზე შავათშოუ ჯგუფი, გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაელოდეთ სიახლეებს. ვაგზავნებთ გადაცემას და მინდა წარმოგიდგინოთ არჩევნებთან დაკავშირებული ცესკოს მამიდების ჩასტუშკები. ვნახოთ. არჩევნებზე ცესკომ ჩართო ფული შოვნის რადარი ამის შედეგს ვინ დაეძებს მომნევნოსიც მზად არის ვისაც ბევრი ფული ჰქონდა ქვეყანას ისირგებდა როდის იყო არჩევნებში ხალხის ნება იგებდა ჩემნაირი ბევრი არ ყავთ შედეგების დათვლაში მაიკლ ჯორდანს მეძახიან ყუთში ხმების ჩაყრაში თუ კი ბაბუდა გეღუპა ქერჩის ბატალიაში არი დარდო ჩვენთან ნახავს არჩევნო სიაში გაყალბება არ ვჭირდება როგორც გორბი გვაჩვენებს მაგრამ თუ არ გავაყალბე ისე რა გამბაჩერებს არჩევნებზე ისეც ვიზამ ნამუს გადავიხურებ ღმერთო 4-ში გეხვეწები სხვა მხარეზე იყურე საარჩევნოდ კახიმ გუშინ ჩაგვიტარა კონცერტი კი ეკუთვნის ჩვენს უბანზე 115% თავრობა ოპოზიციას კლავაც არ გახარებს კაცი ბჭობს ღმერთი იცინის ბიძინა კი ხარხარებს კლავ თავრობა იზეიმ
პრობლემებს ხალხი კლავაც ატირდა სამშობლოსაც კი გავყიდი თუ სამშობლოს დაჭირდა ევროპა უნდა გავაგდოს ჯავრის ჩამოტრისანი სულ დესერტში გავზარდოთ ალგეცლეკვ ინგლისანი შენი ხარჯი და გაძარცვით ყველა ფეხზე წამოდგა ეს პატარა საქართველო ეს რა გამძლე გამოდგა მაპატიე საქართველო თუ ხრამისკენ მიდიხარ თეორიულად მიყვარხარ პრაქტიკულად კიდიხარ ვაგზავნებთ გადაცემას და მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ ჩვენი პარტნიორების შესახებ. გადაცემის წარმომადგენელია კომპანია PSP. PSP-ს ძირითადი ორიენტირი მომხმარებელზე და მის ინტერესებზე ზრუნვა. PSP ჩვენი ოჯახის აფთიაქი. ასევე გადაცემის პარტნიორია მეღვინეობა პირველი პრემიუმ ხარისხის ღვინო თქვენს სუფრაზე. გადაცემის პარტნიორია Voice-G ავტომობილპასუხის და სარეკლამო რგოლების პროფესიონალური გახმოვანება. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენმა შემოქმედებითმა ჯგუფმა შევქმნით ახალი გასართობი არხი. ჩვენი არხი, რომელიც მარტივად შეგიძლიათ მოძებნოთ თქვენ სატელევიზიო პულტებზე, ვისაც მაგთი გაქვთ ნომერი 45, ახალი ქსელები 345, სილკდეტი 345 და მარტივი ნომერი 45. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემების ნახვა შეგიძლიათ ჩვენს YouTube არხზეც შაბათის შოუ ჯგუფი, გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაელოდეთ სიახლეებს. ვაგზავნებთ გადაცემას და მინდა წარმოგიდგინოთ მუსიკალური ნომერი ხალხის და ბიძინა ივანიშვილის მხრიდან დანახული 4 ოქტომბერი. აქვე შეგახსენებთ, რომ სიმღერა ჩაწერილია სტუდია ინსაუნდში. ინსაუნდი სტუდია, რომელსაც ვენდობით. ნახოთ მუსიკალური ნომერი. ბრუნდებით ეთერში ძვირფასტელე მაყურებლებო, მინდა მივესალმოთ ჩვენი გადაცემის სტუმარი ირაკლი ნადირაძე. მოგესალმებით ირაკლი, როგორ ვარ? როგორ გიქითხო? რევოლუციურ განწყობაზე ვარ, რევოლუციურ განწყობაზე. ხო, ისე ძაფრ ფრაზებს ნუ გამოიყენებს. აქვე არ შემოვიდეს ხო ვიღაცა. ძაფრ ფრაზებს ნუ გამოიყენებს ამ გადაცემაში, ძალიან მithom. შევინარჩუნოთ, სიმშვიდე შევინარჩუნოთ. როგორ ახარ? როგორც უნდა ვიყოთ, ზუსტად ისე ვარ, როგორც არის ჩვენი ხალხი და ხუთიდან როგორც უნდა ვიყოთ, აი ესე ვარ ზუსტად. ხო, ეხლა მაგ განწყობით და მაგ ხო, ხვალ უკვე დაანონსებულია 4. აქ ერთი ამბავი არის შენი ეს ბოლო პოსტი, ბოლოს წინა თუ არ ვწდები. გედედეს ეს რაღაცა სქემა რო გამოქვეყნდა, რაც უნდა მოხდეს 4 ოქტომბერს. ანუ ეს რაღაცა განლაგება როგორ უნდა დაეწყოს სპეცდანიშნულების რაზმი თუ რაღაცა ამბავია რა. ანუ რასაც დავაკვირდი, ხო, იქ არის დაახლოებით 5000 კაცამდეა მობილიზებული, ხო? დაახლოებით ესე ყავთ კი. ხო. ხო და ნუ ანუ როგორ არის ხა შეისწავლე შენ ეს სქემა როგორ აქვს დალაგებული ასა ვინ საიდან გვიტევს? გავეცანი მოკლედ ამ გეგმას და ნუ იქ იმდენი შავი ხვრელია, თვითონ იმდენი რამის ეშინიათ იქ, რომ არ ვიცი საერთოდ როგორ ფიქრობენ, რომ რაიმე რომ მოხდეს, არ უნდა მოხდეს. მშვიდობიანად, არაძალადობრივად უნდა გავისტუმროთ ესენი. მაგრამ ძალიან საინტერესო იყო იქ ტიტუშკების და იქ ჩანერგილების. აქ არის ერთი პუნქტი დაახლოებით მე-7 შსს უპირატესობები. შსს უპირატესობები. უპირატესობები რაღაცა ისენია და ნუ არის მაგალითად მასიური ჩხერეკები მეტროს სადგურებთან და თბილისის სხვადასხვა უბნებთან, ანუ ესე იგი დაიწყებენ სირბილს. და ერთ-ერთი არის ესეთი სხვადასხვა საზოგადოებრივ ჯგუფებში ჩანერგილი აგენტ პროვოკატორებით სხვადასხვა მანიპულაციის მოწყობა. ეს რა არის? ხო, ეს რა არის? უყურეთ ეხლა ანუ ეს ხო რაღაცა არაკანონიერი რა თქმა უნდა, ანუ თვითონ ქმნიდნენ აქამდე, ხომ იმიტომ ეხლა ვერაფერს ვერ იზავენ, ძალიან ბევრი ვიქნებით, ასობით ათასი და ვერ გაბედავენ მაგის სამუშაოებას, მაგრამ რა ხდებოდა ხოლმე ადრე, ხო? იცოდნენ რომ ხალხი გამოდიოდა მშვიდობიანად, არაძალადობრივად, ჰქონდათ აბსოლუტურად კანონიერი მოთხოვნები, მოქმედებდნენ აბსოლუტურად კანონიერად. და ნუ შესაბამისად თვითონ უნდათ რომ შემოეტანათ რაღაც დესტაბილიზაცია, ყავდათ ეს ჩანერგილები. ანუ მაგას ნიშნავს, ანუ აქციის მხარეს ჩანერგილები. კი, აქციის მხარეს ჩანერგილები, მათ შორის არასრულწლოვნებით ჩვენ და სამწუხაროდ ამ ქვეყნის დიდი ტრაგედია ეს. რომლებსაც არ ვიცი დააჭერნებდნენ წინასწარ მართლა მოლოტოვის კოქტეილებს, იმიტომ რომ იქ არც ერთ დემონსტრანტს რომელიც მისული იყო იქ ქვეყნის ევროპული მომავალი და მსგავსი რამ არასოდეს არ ქონია, რატომღაც აღმოჩნდებოდა ხოლმე რომ იქვე აი ზუსტად იმ მომენტში, სადაც იმას ვიღაცას უნდა ესროლა ეს რაღაცა მსგავსობა იყო იმედი, პოსტივი, იქვე ახლო. ახლო ზეთხედი, ერთხედი, დრონიდან იმიდან და გადაიღებდნენ ამის სროლას და მე ამომდე რომ აი თურმე როგორი ცუდი ხალხი არიან ეს დემონსტრანტები და რას აკეთებენ
ეს მაგრამ სხვათა შორის არის იცი ზოგიერთ ეს ჩანერგილი ისეთ ესხში შედიოდა რომ არ ვიცი აზიანებდა მართლა თელ 20 ეულს ხოლმე და მე ეუბნებოდნენ ცოტა ნელა ბიჭო ცოტა ნელა ეხა მაინც და მაინც აი თქვა გვეცნობიერში ამ ტიტუშკებსაც ისე ეზიზღებათ ეს კოცები და ეს რუსები რომ გამოხეთხავს ხოლმე მაგაჩის. სხვათა შორის ზოგიერთი ტიტუშკა დააწინაურეს წინამიდან ზოგი ახლა ნახეთ რომ საკრებულოს სიაშია. ზოგს ალბათ პარლამენტში შეიყვანენ, მაგრამ ნუ ყველაფერი დაკომპლექტებული აქვთ უკვე საკრებულოს პარლამენტის და დამატებითი мотиваცია ტიტუშკებს აღარ უნდა კონდეთ რომ იტიტუშკოთ. არა, ხო, რა თქმა უნდა, ეგ ახლა მაგას ყველაფერი ყველა ხედავს. როგორ არის რანაირად იქცევა. აქ არის კიდე ერთი ამბავი რომ ალბათ ეს რაღაცა ეს რადგან ჩხრეკები იყო აქ, ხო? სავარაუდოდ დაიწყებენ ან ჩხრეკებს აი ვიღაცა აი ფეიერვერკებსო დაძდებდნენ, ხო? აუ მაგაზე მაგარი ისტორია უნდა მოგიყვე მაგაზე რა ფეიერვერკებზე. ახალი აკრძალულია მოკლედ ეს ფეიერვერკების ამბავი რა და ბესიკის ქუჩაზე მოდის კაცი რა, ახალგაზრდა კაცი რა. და ნუ პოლიციელმა გააჩერა, პოლიციელი რამდენიმე იყო, 7-8 პოლიციელი იყო, რა გიდევსო რა, ჩათით მოდის რა. ხო, მე. და რა ვიციო, ჩემი სახლისთვისო რაღაცებიო გვაჩვენეო რა. და დათვალიერება მოვახდინოთ რა, მაგრამ გარეგანი დათვალიერება არ იყო, ჩხრეკა იყო ფაქტიურად, მაგაშიც კაროს არღვევი. გახსნეს და ამ კაცს აქ ფეიერვერკს გავს რა, რაღაცა ბოლებს რო უშვებს რა. ცისფერს და ვარდისფერ ბოლებს რო უშვებს რა. ესო რა არისო, ესო კანონდარღვევაა, დროზეო დააკავეთო, უნდა დავაჯარიმოთო რა. ეს კაცი ეუბნება რა, კაცო, ბავშვს ველოდებიო რა. და სქესის გაგების ივენთი მაქვს, ეუბნება. ვარდისფერი თუ ცისფერი რო გაუშვო და არ მივდივარ აქციაზე რო, კაცი ეუბნება, არ მივდივარო რა. რა სქესის გაგების ივენთიო, მოკლედ გამოლანძღეს ეს კაცი, დააჯარიმეს ერთი 5000 ლარი და მე ამას სხვათა შორის ის კაცი გავიცანით მე და ბიჭი შეეძიდა გიორგი, მაგრამ თელი 9 თვე ფიქრობდნენ ზარალა ხო არ დაერქვიათ, იმიტომ რომ ძოლქმარი გადაობდა კვაზარალა 5000 ლარი. არაფრის გამო ეს საწყარი მართალი კაციდან თან ეხლა მე შეგეტყვი, ყველაფერი გაძვირებულია, ბავშვის გაჩენა რა ვიცი. კი. ეხლა მოდი ხაბე მოვიკითხოთ, იმიტომ რომ ხაბე შენი ძალიან ახლო მეგობარია, ჩვენი ძალიან ახლო მეგობარია, იმიტომ რომ კაი გადასებები გაუკეთებია მე და ხაბეს. ხო. ვასწრებ ეხლა, იმიტომ რომ ხაბეს ძალიან მაგარი იუმორი აქვს და ვასწრებ, იმიტომ რომ შენ პარასკევს უნდა იყოს ხაბე ამ ეთერში მე დარწმუნებული ვარ რა. შენ ეგრეა, ესე უწევს. 4-ის მერე და. ხაბე. ყველაფერი მაგრად იქნება. ყველაფერი მაგრად იქნება. ტელევიზორი როგორც იქნა შეუტანეს, აი როგორც იქნა. ნუ აი 37 წელში რო იყოს გადაასახლეს მიმოწერის გარეშე, არც წერილი, არც დარეკვა, არც ბავშვები არაჩვეულებრივი შვილები ყავს, არც იმათი ნახვა, არაფერი საერთოდ და ტელევიზორი როგორც იქნა აღიქცეს და ნუ საერთოდ რაზე ყავთ დაჭერილი აი მართლა აი რაზე ყავთ დაჭერილი აი გავგდები კაცი აი როგორ აბსურდე ყავთ დაჭერილი ახლა მე რო გითხრა ანუ რომ აი რა ვიცი ხელისუფლებაში რომ მოვალ ახლა შენც თამუნასაც და არ ვიცი აი მთელ ყველა ამ ქვეყნის ყველა მოქალაქეს გაძლევთ თითო მილიონ ლარს და ახლა აქედა რომ გავიდე და დამიჭირო ბიუჯეტის გაფრანგვაზე აი ეგეთ რაღაცას აი ადამიანები წარმოუდგენელი რაღაცაა მართლა რა ხო არ ვიცი ესეთი რამე არ ვიცი აი აქამდე რაღაცა საქმეებს მაინც კერავდნენ ხოლმე. აი ეგეც დაეზარათ რა. უცებ ალბათ ბიზნესამ დაიჭირეთ ეს კაცი და დაიჭირეს ამას სხვა, ანუ წარმოუდგენელი არ. პირველი კურსელი იურისტიც კი, ანუ დასამოწ ადვოკატები გაფიცე. აი ხა ეს რო წაიგეთ. ხო, ადვოკატებს ჯერ кайხანს არ უშვებდნენ, მე საქმეს არ აძლევდნენ და როგორც იქნა ბოლოს რომ გადასცეს რა ეს ადვოკატი სხვათა შორის რომ გამოვიდა რამდენიმე ადვოკატი ყავს რა ბევრი და რომ გამოვიდა ეს კაცი გამოვიდა გაგიჟებული რომ დაღუპულა მართლა დაღუპულა ამ ქვეყანაში სამართალი და კანონიო აი არ ჩერდება რა და დგევათ 1-4 კაცი და იმის გვიყვეს მეთქი 13 წელი ამას უყურებდა რა გაგიკვირდა რა იყო რა გაგიკვირდა მეთქი რა ნახე ამისთან არაო თქვენო არიცითო რა ჯერო საქმეში რა ისინი დებსო ჩვენებებიო და მე მოვიკითხეო ბიჭებშიო ეს ცრუმოწმეები ვინ არიანო კაცო რა და ერთ ცრუმოწმეზე ვაგერო დახმარებულიაო რა იმის შვილზეო რა და ამაზე მოვყვები მე ცალკე თუ შეიძლება მეორე ცრუმოწმეზე მითხრესო რომ ბიჭო მაგისო ძმაო ეხლაო გაფრთხოდა საფრანგეთში და ლუსი დაირქმაო ძმა გათხოვდა საფრანგეთში ლუსი დაირქმაო მის ძმა გათხოვდა ვიგველაპარაკება კაცი ხალი ხალიაო მისი გამომძიებელიაო კაცო და უკანონო სახლი აუშენებიაო ორსართულიანიო აგერო მოსამართლეს სუსის თანამშრომლის სოლიო და წაშლილია ამ ქვეყანაში სამართალი ეგეთი არ მინახავს და ალბათ არც იქნება მეორენაირად რა გაგიჟებული იყო კაცი რა ეს რა და ეს ყვებოდა ის არის ამ სპეცრაზმოზე ეს არის ის არის ხო არ ვიცი ეთყობა მართლა ყველაფერი იცის და არაფერი არ იმალება რა და გაგიჟებული იყო რა მოკლედ რა და ხო აი რა შეეხება იმ დახმარების ამბავს უნდა მოვყვერო ეს კიდევ ერთხელ იცოდნენ რა მართლა
აი ლევანი არის აი ზე ენერგიის მქონე კაცი, აი მართლა თუ რამე შეუძლია, კარ ამ რესურსები აქვს, ეხა ხომ წირე რესურსები ხა ოპოზიციაში რა შეიძლება კონდეს, მაგრამ ერთ დღეს მოვიდა საკრებულოში რა, მისი კოლეგები ვართ მე და მაშინ ლილელი პარტელიანი იყო კიდე ჩვენი მეგობარი, მოვიდა ძალიან დამწუხრებული რომ აი ილანძღება რა, ვერ ისვენებს რა, ეს გურული სისხლი მაინც თავისაშვება რომ ამის დედავატირეო რა, ამდენი დღეაო, წვალობ ბიჭო, მერიაო, ამდენ სისულელეშიო, ფულს ხარჯავსო, მილიონებს ხარჯავენო, მართლა ამდენს იპარავენო და ერთ პატარა ლამაზ გოგოზეო, ბავშვზეო, თხოვეო, დახმარებაო რა. და უარც მეუბნევიანო, ვერაფრით ვერ მივახციე რომ ამ ბავშვს დაეხმარონო რა. მომეხმარეთო რა, გეხვეწებიო რა. და როგორც ის ესე მოგქოქა და დაეხმარა ამ ბავშვს რა და არაჩვეულებრივი ანგელოზივით ბავშვი და ეს ბავშვი სხვათა შორის არის რო იცოდეთ ამ ერთ-ერთი ცრუმოწმის შვილი. აი ეს არის ხოცური სამართალი და ხოცური კაცობა. არის ის თვითონ. ღმერთი იყურება ზევიდან, აი არა უშავს. ხო. ღმერთი იყურება ზევიდან. ისტორია არის ისეთია. კი. ლევანი რო დაიჭირეს, იფიქრეს რომ ვეღარავინ ვეღარ გაბედავდა ვერც ამ $200,000 შეთავაზებას, ვერც მშვიდობიანი რევოლუციის კრას, ვერც დაპყრობის და ნუ გამოვიდა პატა ბურჭულად სხვათა შორის მეორე დღესით და მშვიდობიანი თუ არ მოსწონთო, ჩავანაცვლოთ ეს სიტყვებიო რა. სხვადასხვა ვარიანტით და ამაზეც მე ატყდა დიდი ამბავი სოციალებში რა და რა ვერსია ქონდა თვითონ? თვითონ ქონდა მშვიდობიანი შევცვალოთ ალერსიანითო ხო და დამხობა ჩარესხვითო რა ალერსიანი ჩარესხი და წერდა ხალხი ნახევრად ხუმრობიდან ელიცინით რითი შეიძლება ჩავანაცვლოთ მშვიდობიანი დამხობა და უნდა წავიკითხო ხო აი ეს წამოვიღე ხალხის SMS-ებში წერდა ძალიან ბევრი რა უმტკივნეულო გადაყენება ერთ-ერთი ვარიანტი. ანესთეზიური გაშვება. კაია. ნაზი გასტუმრება. ნაზი გასტუმრება. ჩუმი ამბოხი. დელიკატური ცვლილება, ესეც კარგია. ვერ გიჭერენ ხო მაგე? ზალაუფლების მიფუშვა ესა. კაია. შეურაცხყოფილი დროშების მარში. ნუ რახან ეს ხუჭრიანი არ მოსწონდა, არ ახსენოდა. პოლიტიკური გაყრის დღე. გასაპანჩურებელი მოძრაობა. იაფი ფულის არმოცების და შეუსრულებელი დაპარებების გამო აბაროტის დღე. რაღაცა ესეც მოწერა. სკამები და ნაგლეჯვის ივენთი მე. ივენთი? აი ახალგაზრდების იზაა. აჩუბიძინას დღე. აჩუბიძინას. ქვეყნიდან კოცების გაგდების მარში, არ ვიცი. ავარჩიოთ ეხა ხვალისთვის რომელი ტერმინით დაიზურდა შედეგი უნდა იყოს ერთადერთი. ხვალ რუსი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი მისი კოც კორუმპირებული მთავრობიანად ამ ქვეყანაში აღარ უნდა იყოს ხელისუფლებაში. ეს არის მთავარი. და ეს აუცილებლად იქნება თითოეული თქვენგანის მონაწილეობით. თქვენს გარეშე არ გამოვა არაფერი, ეს არის ისტორიული დღე. და ისტორიული დღე ყველამ ერთად უნდა შევხვდეთ. თქვენ ახლა მაინც გააქვთ ასე თუ ისე მონაცემები რაოდენობის ხალხის, ხო, მათ ხომ მნიშვნელობა აქვს? აუცილებლად. ხალხის რაოდენობა როგორ იქნება რა? ან რა მესიჯები მოგდით რა, ანუ რას წერს ხალხი, რას ამბობს? აი, ზუსტად იცოდეს ყველა. და აი ამას ხვალ ნახავს ბიძინა ივანიშვილი, შეშინებული, რომელიც შეიძლება დილითვე უკვე თვითფრინავში იყოს. დაიცა კაცო, რაღაცა ლაპარაკობ. ეს ჯერ არ ყოფილა გამოსული რუსთაველზე, აი იმდენი ადამიანი იქნება და რაღაცა გეგმები რო არის შსსსი, გდდსი, ტიტუშკების, ვერც ერთი მაგათი გეგმა ვერ იმუშავებს, იმიტომ რომ ზღვა ხალხში ასობით ათას გულანთებულ პატრიოტ სამოქმედოდ მოსულ ადამიანებში ვერც ერთი გეგმა ვერ იმუშავებს. იმუშავებს მხოლოდ ხალხის გეგმა და ეს იქნება გამარჯვების გეგმა. იცი რა უნდა კითხო? აი, ახლა გადავიდეთ დაჭერების ამბავზე. შენთვის ახლა საინტერესო, ახლა მე კორუფციის თემების შენთვის ისეთი თემა არის ახლო და დაჭერები რა, დაჭერები, აი რატო იწყებს თავისი სიანების დაჭერას? რა, აი თან ამ პერიოდში რაში სჭირდება რა? ხო, რა ვიცი, ჩვენიანების დაჭერას მე მგონი მორჩა რა. ხო და ჩვენიანები მობეზრდა თქვენი. ვის დასაჭერი იყო, რა ვიცი, აღარ დარჩა ქვეყანაზე, რა ვიცი. ჩვენიანების დაჭერა მობეზრდა და ეხლა გადავიდა ოპოზიციონერი, აღარ ყოფილი პრეზიდენტი, არ ვიცი, არავინ რა და ეხლა თავისიანებზე გადავიდა, მაგრამ თავისიანებს რატო იჭერს, ხო? თქვენ არავინ არიყავით? მე მოვედი, ხო, მე რაღაც ჩემი თავი გადავდე, მქონდა 2 მილიარდი, პუტინმა გამოატანა არა იმისთვის, ახლა რომ ქვეყანა ევროკავშირში და ნატოში შეიყვანოს, რუსეთში შევეყვანეთ, ხო, მაგრამ ნუ ესე უყურეს, მე დავხარჯე ეს ფული, მე მოგიყო, მე გაგხადეთ კაცები, მე გაშო კაცებად, მე გაშოვნინეთ მილიონები, სულ ყველას და ეხლა რო იპარავთ ზმაო და რო აღმოჩნდა რომ მე რო გეუბნეოდი რომ შენ თვეში უნდა მოგეპანა 100 მილიონი, რო აღმოჩნდა რომ 120 გაქვს მოპარული,
ამოც რატომ იტეხავდი? ანუ ეგ არის ტელიაბა. ეგ არის ტელიაბა, გასო, სტავკა რაც იყო ყველაზე ხა ვინმე ჯერად ეხა რომ 13 წელი ისე მიდიოდა რომ ვიცი ნავარიცო და ვიღაც იპარა. პროსტა ყველას ქონდა თავის სტავკები, ხო, ვიღაცას 100 უნდა მოეპარა, იქ ვიღაცა მერიას 200, იქ ვიღაცას 50. იმის ზევით ჩუმად, კაცო, ვიღაცამ კოლცენტრი გახსნა თავისთვის. ვიღაცა ჩუმად ფულს ათეთრებდა, ვიღაცა აქედან იპარა, ვიღაცას ქარხანა ქონდა ჩუმად და ბიზნეს ეს ფული უტყდებოდა რა, ესე რომ თქვა ჯარგონზე და ერთი ეგ მოსთხოვოდა, მეორე კაცო სანქციები რო დაადეს ამ კაცს. ხო. შეუმცირდა ეს თანხა და მართლა ესა უყურებს ეხლა რომ კაცო ეს სანქციები მე იმიტომ დამადეს რომ თქვენ დარჩეთ ხელისუფლებაში რა. ეგ ფული ძმებო თქვენი გადასახდელი, ამიტომ ზემოდან რაც მომაკდა გადაინაწილეთ. ეხლა გაიხავი და მაიტანეთს უყველამ რა. ხო, ანუ რეალურად მე რასაც მართმევენ სიტყვაზე ევროპიდან ის თქვენი გადასახდელია. ხო, მართლა ეს მაფიოზურად უყურებს. თქვენი გადასახდელი. მე როგორც გავიგე ხა მართლა ესეთი ინფორმაცია, ოღონდ სერიოზულად ისეთ ხო იცი ქოსებიდან და ხო ჟონავს რაღაცეები რა და დადასტურებულად არ ვიცი, მაგრამ აი ვერსია არსებობს ესეთი, რომ დაახლოებით 14 მილიარდი აქვს მოპარული. რატომ მეტია? იცის ბიზნესამ და ამიტომ აი ამ 14 მილიარდის უკან დაბრუნებაზე მიდის ბაზარი. აი ხო ხდები გასვლა. ხო, აი რატომ მეტია რა და სხვათავე რო იცოდეს ხა. აი ეს 14 მილიარდია, რომელიც მოაკლდა აქ პენსიონერების პენსიის გაზდას. ადამიანების ხელფასების რეალურ გაზდას. აქ აი უნდა იყოს მინიმუმ ალბათ 1000 ლარი, მინიმუმ. ხო. მოაკლდა ვიღაცის ჯანდაცვას, ვიღაცის განათლებას, ინფრასტრუქტურას, უკეთეს გარემოში რო გეწყო რომ ხალხი ქვეყნიდან არ გაქცეულიყო. და ამ ფულს ახლა მიიჩნევს რომ მისი პირადი ფულია, კიდე რაც 14 ხო მოიპარა, მაგრამ ფიქრობს რომ მოიპარა 34. და ეძებს იმ ფულს ახლა დანარჩენს რომ მის გარეშე ვინც მოიპარა, ის ფული მოაგროვოს რომ რამე იყოს ქეშით გაიქცეს რა. გაგდებულებიდან ვიზი აქვს ეჭვია ინფორმაციას ჟონავს რა. ხო, აი რა ვიცი, ვიზი აღარ აქვს, რა ვიცი, ლილუაშვილზეც აქვს ეჭვი, უჩა მამაცაშვილზეც სხვათა შორის, არა მარტო მის პოლიტიკურ ბევრზე, არა მარტო მის პოლიტიკურ თანაგუნდელებზე, არამედ მის სანათესაოზეც კი და ცნობილია რომ ეს კაცი როგორი ეჭვიანია და არაერთ შემთხვევა ყოფილა საკუთარი ნათესავები, რა ვიცი, 2 კილო ლურსმის გამოყავ დაკავებული ეს საჩხერის საავადმყოფოს რო აშენებდა, რაღაცა დაუთვალა და აქ 2 კილო ლურსმანით მეტი გაქო დახარჯული შეენო. ნუ მე არ ვიჯერა იმისი რომ ღარიბაშვილი აწვის ამას ინფორმაციას, იმიტომ რომ ღარიბაშვილი რომც დაიჭიროს ბიძი და მაინც მადლობას გადაუხდის რომ დაიჭირა. მართლა. ხო, დარწმუნებული ვარ და სხვათა შორის ღარიბაშვილზე უნდა გითხრა რა. ჩემი ინფორმაციით რა ინფორმაციას მომაწოდეს, აი დიდი სკანდალი რო გასკდა. ხო. 624 მილიონი დოლარი და 35 მილიონი ევრო. მაგ ღამეს ჩემი ინფორმაციით ყავდათ ირაკლი ღარიბაშვილიც დაკავებული. ხო. იმ ღამესვე მიატანინეს ფულის გარკვეული ნაწილი დილით გამოუშვეს. და იმ დილითვე მე იმ დღის განმავლობაში მისმა ცოლმა დადო სტატუსი ირაკლი ღარიბაშვილი ბიზნესთან ერთად. ამიტომ ნიშანი ეს არის რა. თუ ვიღაცა აი ეჭვიტანილების სიიდან ვიღაცამ დადო სურათი ბიზნესთან ერთად, ესე იგი ფული მიტანილია და წიჭკა აქ ბიზნეს გაკეთებული. აი ამით გიყვებით რომ ამას ეგაი. ესე იგი ბიზნესთან ერთად სურათი დაიდო, ესე იგი ფული გადახდილია. ხო, ეჭვიტანილმა რომელიმე იმთვის ფული გადახდილია კოხტად. ძალიან კარგი. აიცი რა არის, ეხლა მოდი დავიწყოთ შენი ყველაზე საყვარელი თემა რაც არის და რაზეც ამდენი წელი იმუშავე. და მუშაობდი და ნუ აი მართლა ბევრი ძალიან საინტერესო ამბავი გამოიტანე. ეს არის კორუფციის სქემები. ანუ კორუფციასთან ბრძოლის ერთ-ერთი მთავარი ადამიანი ხარ შენ. მოდი აი ბოლო ამბავი რაც იყო იქიდან დავიწყოთ ეხლა გაასკდა უდიდესი ამბავი რომ აი 600 გამოვიდა ბრიფინგი გენპროკურატურაში, მთავარ პროკურატურაში რომ გახსნილია 624 მილიონი აშშ დოლარის და 35 მილიონი ევროს ფულის გათეთრების საქმე. ეს რამხელა ციფრია რომ გავიაზროთ რა, ანუ 2 მილიარდი ლარია რა. და მართლა ვიფიქრეთ, რომ იმ ხელა სქემა თქვენს რომ შემოდიოდა ქვეყანაში ფული, თეთრდებოდა, მერე უკან გადიოდა. ვიფიქრეთ, რომ დამთავრდა всё, ესე იგი დაიჭირა ყველა ეჭვიტანილი ვინც არის, დაიჭირა ყოფილი პრემიერ-მინისტრი, დაიჭირა შინაგან საქმეთა მინისტრი, დაიჭირა სუსის უფროსი, დაიჭირა საბაჟო, სასაზღვრო, ეროვნული ბანკი, კერძო ბანკები, აი მართლა ისეთი მოლოდინი შეიფრა რომ მორჩა ეხლა ერთი 100 კაცს დააყენებენ და იქნება დიდ ცალკე ეს ფული იდება 600 მილიონი თუ 2 მილიარდი ლარი. გადის 2 დავაკავეთო ვიღაცა ვალუტში კი. მაგრამ რო ვნახეთ მე რო ჩავიღე დედას გეფიცები, აი ხო საჯარო რეესტრის
საიტი ხელმისაწვდომია, ყველა შეუძლია ნახოს, რომ ნაქირავები ქონდა ის 10 კვადრატიც. და ესე პროკურატურა, მთავარი პროკურატურა და ეს მთელი პროპაგანდა ქართულ ოცნებებს გვიმტკიცებდა, რომ 2 მილიარდი ლარი გაათეთრა ვიღაცა ნაქირავებში 10 კვადრატულ მეტრში ყოფმა ვიღაცა ვალუტჩიკმა, რომელიც სავარაუდოდ გაშვებული ყავთ, იმიტომ რომ იმის ალიკვალი კაცმა არ იცის, ეხლა სად არის, არავინ არ იცის მართლა რა. ხო და აი ყველაზე მთავარი. მთელი ეს წლების განმავლობაში გამოდიოდა კობახიძე, მათი ყოფილი პრემიერ-მინისტრი, გვეუბნებოდნენ, რომ ეკონომიკა იზრდება 10%-ით, რა. და საქმეში რომ ჩაიხედა, ანუ შემოდიოდა ეს ფული 10%-ია გათეთრების რჩებოდა, მე უკან გადიოდა და მე მგონი ამ გათეთრების პროცენტი რაც შემოდა ქვეყანაში მაგაზე გვეუბნებოდნენ, რომ 10% იზრდება ეკონომიკა. ხალხი არ იგრძნობოდა, რავი, ძვირდება ყველაფერი ისე უჭირს, რა ეკონომიკის და კაცო გაჭირვება იზრდება ამ ქვეყანაში. ცოტა კი არ არის 10%. მაგით ითვლიდნენ ეგენი რა. ვის რა ეზდებოდა. მეორე თემა კიდე რა არის? ანუ ახლა ფული ანუ დავარი კორუფციის ერთ-ერთი ამბავია შენებლობები. შენებლობებზე კარგად მიდის რა, ანუ როგორც ვიცი. ხო, შენებლობა ერთ-ერთი საყვარელი ბიზნესი არის ხოცების, არ ვიცი ყველა შენებლობაშია წასული. არ ვიცი, აი ბევრი სანათესაო გინდათ, ბიზნესი თუ ვინც გინდა, თვითონ ბიზნესა, რა ხო ბიზნესა მახსენე. საქველმოქმედო ფონდი ქართულ ხო? აი საქველმოქმედო ფონდი რას ნიშნავს? ქველმოქმედებას უნდა ეწეოდე რა. აი გაბრიელ სალოსე, აი ორთაჭალხესთან დიდი მშენებლობები რაც არის, დაფუძნებას რო ჩახედავ, არის საქველმოქმედო ფონდი ქართულ. ანუ იმითაც კი კორპუსების შენება დაიჭრება დაიწყეს რა. ქველმოქმედებისთვის აშენებს. იქნება ხო? ამიტომ ეს ანუ მოკლედ ერთ დიდ კორუფციაშია ქვეყანა ჩაფლული რა. ეს არის ამბავი და ეს არის ის ფული, რომელიც აკლდება ყოველდღიურობაში ჩვენს მოქალაქეებს. ერთ-ერთი ეს ამბავი არის ეს ზარქუას ამბავი რა. ირაკლი ზარქუას ხო ესეთი ყელყელაობდა სულ ხაბეს სულ დასცინოდა ჩემი ხაბე აი ხაბე რაღაცა ხო და რა ვიცი ეგ ხაბეს მაკაცია მე მაგაზე სულ ხაბეს არ ეწყინოს მერე იმიტომ რომ ხაბეს გადა ჩემი ხაბე და ჩემი ხაბუნაო ეძახდა და რა ვიცი არ აღმოჩნდეს რომ ერთად აღმოჩნდნენ მერე კამერაში არ ვიცი ისე მიდის საქმე ისეა გატრონული არ ხმას არის იმიტომ რომ ვიცი რომ მაგრას მაგაცობენ ეგენი რა კი 30 ბაგაბაღი უნდა შეერებინათ 30 ბაგაბაღი და ერთ-ერთი გურიდან იყო ჩართო, ჩოგოლები კატლავანია მოთხრილი, წყალია დაგუბებული, არც დაწყებულიც კი არ არის. წარმოგიდგენია? წარმოუდგენელი ამბავია ნამდვილად. ნამდვილად წარმოუდგენელი ამბავია. მაგრამ შენი ყველა საყვარელი კორუფციული სქემა რომელია? ყველა საყვარელი ხო არის შენი ფავორიტი და ყველაფერი გენიალური მარტივია რა, მოდი ესე ვთქვათ რა. მაგალითად ფარცხალაძე პირველი ხო მართლა ფარცხალაძე გენიალური მარტივია. ხო და ამიტომ რაც უფრო მარტივია კორუფციული სქემა, უფრო გენიალურად მეჩვენება. აი ფარცხალაძემ როგორ იშოვა პირველი მილიონი, აი არ ვიცი, აი კაც გადასცეს $700,000 მიწა. ხო? უთხრეს რომ უნდა ააშენო თვითმფრინავების ნაწილების ქარხანაო. რამდენიმე თვეში მივიდნენ და ამ კაცმა უთხრა რომ ვეღარ ვაშენებ ინვესტორი გამეკცაო და უკანვე სახელმწიფო მიყიდა $1,300,000. ანუ 300,000 უკან ხო დაიბრუნა მილიონი ხო სხვათა შორის ნათია თუნავა იყო მაგის ხელმომწერი ეხლა ეროვნული ბანკის პრეზიდენტი როა რა და ალბათ ოდესმე ვიღაც ამ ადამიანს მოკითხავს ალბათ შეიძლება ზეგიდან ესე იგი 300,000 იყიდა $1,300,000 და დაუბრუნა ისევ სახელმწიფოს. კი, ანუ მილიონი უცებ გაჩნდა, ხო? ცნობილი ამბავია, აი ცნობილი ამბავია რა. ხო, სხვათა შორის ის ძალიან მაგარი ამბავი იყო რა. საქართველოში თურმე ჩივასრე გასვასყავთ. ხო, ეგ თალკი ამბავია, ხავიკების რო ეს თვითონ ქარხნებს აშენებენ პირდაპირ წარმოიდგინე. არა მარტო ჩივასრე გალი, კაცო, მათ შორის თამბაქო. და ხო საოცრება, რა ვიცი. თავდაცვის ყოფილი მინისტრი იდგა ამ სქემის უკან, ანუ თავდაცვის მინისტრი ყავდა ქვეყანას, რომელიც რა ვიცი, აი უაქციზო სიგარეტს უშვებდა და ოკუპანტ ქვეყანაში გაქონდა, ხალხო, აი ამიტომ უნდა დამთავრდნენ ესენი მარტო მაგიტო, აი ბევრ სხვა უბედურებასთან ერთად, აი რა ვიცი, სადავარ ხალხო, რა ვიცი, ჩემზე კარგად იცი სადავარ. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი, ბოლოსკენ, ესე იგი მინდა წარმატებები გისურვო, წარმატებები ვუსურვო ხვალდენ დღეს ვუსულო სიმშვიდე, ანუ აუცილებლად. და რა ვიცი, იმედი მაქვს ყველაფერი კარგად იქნება. აუცილებლად, სხვანაირად. ბოლოსკენ შეგიძლია რამე თქვა, ისეთი თქვი რომ აი ეს გადაცემა რომ დასრულდება, ხვალაც რომ შეძლო აქციაზე მისვლა, ისეთი სიტყვები წარმოსდგა. რომ მაინც ახლა თავარი რა არის, ხვალ მართლა არის აი ისტორიული დღე, გადამწყვეტი დღე არის ამ ქვეყანაში. ეს უნდა იყოს შვიდობიანი რევოლუცია, შვიდობიანი
დროშების რევოლუცია, ჩვენ ყველანი მივდივართ ჩვენი საამაყო სოფლიოში ყველაზე ლამაზი ხუთჯრიანი დროშის დასაცავად, ეს არის ანწუხელიძის დროშა, ეს არის ჩვენი გმირების დროშა, რომელსაც ამ წლების განმავლობაში შეურაცხყოფას აყენებდნენ და ზოგი, რა ვიცი, პიარისთვის გაწირულებს ეძახდა, ზოგი გაუაზრებლად მოკვდენო იძახდა, ბოლოს რა ვიცი, მოროდიორებიც კი ეძახეს წარმოუდგენელი, ამიტომ ჩვენ ყველა ერთად გამოვდივართ და ვიცავთ ჩვენი ქვეყნის თავისუფლებას, ღირსებას, ევროპულ მომავალს, რომ ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ იყოს ერთიანი, ძლიერი, თავისუფალი, სამართლიანი, დემოკრატიული, ევროპული საქართველო. თქვენი გამარჯვება იქნება ეს და თქვენი მონაწილეობით და მთავარი მოქმედი გმირებიც იქნებით თქვენ. ძალიან დიდი მადლობა ზიფროს ტელემაყურებელს. ჩვენი სტუმარი იყო ირაკლი ნადირაძე. ზიფროს მეგობრებო, დღეს მე ამით გესწრებით. ერთმანეთს შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში და ყველას გელოდებით ხვალ 4 ოქტომბერს აქციაზე. კარგად გაგდებოდეთ. კარგად. გადაცემის სპონსორია Village 11, ბუნებრივი ინგრედიენტებით შექმნილი ინოვაციური მსუბუქი ფორმულა შენიკანისთვის. Village 11, კორეული ხარისხი PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.